ცოხალ გვიანღამით ზურდიდიდან აღმოსავლეთის მიმართულებით ახალგაზრდა მამაკაცები ცავზე რამდენიმე ავტობუსი დაიძრა გაურკვეველი ჯგუფის წევრებმა შეკრება ღამის პირველი საათიდან რკინიგზის სადგურზე დაიწყეს. მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის გამოჩენის შემდეგ კი ტერიტორია დატოვეს და რამდენიმე ავტობუსით სხვადასხვა მიმართულებით წავიდნენ. მოგვიანებით ავტობუსები ერთად წოდებული აფხაზეთის უშიშროების სამხედრო ნაწილში შეკრიბეს, საიდანაც პატრულისა და სამხარეო პოლიციის მანქანების თანხლებით აღმოსავლეთის მიმართულებით დაიძრნენ. სენაკში მეცხრე არხის ჟურნალისტებმა ხელკეტებით შეერეღებული შავ უნიფორმიანი მამაკაცების ჯგუფი შენიშნა ჯგუფის სენატშიც დაახლოებით ღამის პირველი საათისთვის შეიძლება. დაახლოებით 25 კაციანი ჯგუფის მობილიზება პოლიციის მანქანების თანხლებით ხდებოდა. ერთი წუთი შეიძლება. რაღაც ინციდენტი მოხდა, თქვა ხო არა ხარც ახლოს რა ხდება. სად მიდიხართ, ვინმე მიპასუხეთ, რა ხომ შვიდობაა?